გაიღვიძა ჩემო იუბილარმა. გიოცავ და გაიზარდე დიდი ბიჭი. დიდი გარაქტიშე. დღეს მარიკუნა იტალიაში მინდის. სვიადი მოვა ალბათ. სანდექსაც. რამე მინდა მოუწყო. ისეთი რამე რომ ჯერ არავის მოუფიქრებია. ტორტი რო გამოუცხო. ფული რო ვაჩუქოთ. მაშინ გასტორანში დაბადე და სიყვარული აუხსნა. არ მინდა. მაშინ მივიდეთ მარიკუნას პანჯერაზე და ვიტიროთ მოთქმით. დაურეკე სანდექსას. თვითონ ემახსოვრე. სანდექსა. ნატა რა ხდება? მოიგონე ბორბალ სიყვარული საქმეში რა. სანდექსო! შაბათს 22 საათზე ჩემი ცოლის დაქალება.